Baitașian Tavari Tormedze, Halambeb Statia Zotona, Vakagasno. Sakartvelos Erovnuli Gmiris, Gheorghe Anțuhelidze, Stensili, Tbilisis Kuchebshi, Isev Gamochnda, Augustos Omis 15 წლის თავზე. Ხელისუფლება საგულდაგულო ცდილობს რუსეთთან ბრძოლის ერთ-ერთი მთავარი სიმბოლო საზოგადოებრივი სივრციდან გააქროს, თუმცა სამოქალაქო აქტივისტებმა ეროვნული გმირის გამოსახულება Kuchebshi ისევ დააბრუნეს. Არასოდეს დანებდეს, Gheorghe Anțuhelidzes მთავარი დანაბარებია, რომელიც მის სტენსილს თან ახლავს. Ნახატი რუმსის კედელზე თავად სასტუმროს ადმინისტრაციის ნებართვით იყო დატანილი, თუმცა თავარი არხის მოპოვებულ ვიდეო მასალაში ჩანს, როგორ შლის პოლიციის ედამხედოლობით დასუფთავების სამსახური რუსეთთან ბრძოლის მთავარ სიმბოლოს სასტუმროს კედლიდან. ირაკლი ბახტაძე განაგრძობს თემაზე საუბარს. გისმენთ ირაკლი. Gheorghe Anțuhelidzes stensili da tsarzera sastumro rooms hotelis kedelze isev aris gantavsebuli miuhedavat khelisuflebis nebisa rom ak gushin gamoeshva dasutavebis samsakhuris tanamshomlebi romlebits saguldagulot shlidnen erovnuli gmiris stensils ukve aris gantavsebuli tsakhridan randomime saatshi samokhavako aktivistebma is isev daabrunes dedakhavakis ert-ert qvelaze khalmkhraval adgilas mtavarba arkhma moipova video kadrebi rogor shlidnen dasutavebis samsakhuris tan შოვლები ეროვნული გმირის სტენსილს კედლიდან და ამას იცავდნენ სამართალ დამცველები პოლიციელების მეთვალყურეობის ქვეშ ახორციელებდნენ დასუფთავების სამსახურის თანამშრომლები ამ საქმიანობას როგორც ჩანს მართლმადიდებელი პარტიას საზოგადოების რეაქციის შეეშინდა და დასუფთავების სამსახურის თანამშრომლები რომლებიც სწორედ ამ სტენსილის წაშასხმელად გამოუშვა ამ ტერიტორიაზე სამართალ დამცველებიც გამოაყოლა იმისათვის რომ მათ პრობლემები არ შექმნოდათ ამ სამუშაოს განხორციელებაში სამოქალაქო აქტივისტები ამბობენ რომ ისინი დედაქალაქის მასშტაბით არაერთ ლოკაციაზე მოხატავენ Gheorghe Anțuhelidzes ფოტოს. Ეს იქნება მთავარი სიმბოლო რუსეთთან ბრძოლის, რომელიც არ სურს ხელისუფლებას რომ იყოს განთავსებული. თუმცა როგორც გითხარით, რამდენიმე საათში სწორედ სასტუმრო რუმს ჰოტელთან სამოქალაქო აქტივისტებმა ისევ განათავსეს Gheorghe Anțuhelidzes ფოტო მთავარი წარწერით არასოდეს არ დანებდნენ. როგორც ჩანს მართლმადიდებელ პარტიას უნდა რომ შეუქმნას ყველანაირი კომფორტი ეგრეთ წოდებულ რუს ტურისტებს, რომლებიც არიან ქვეყანაში ჩამოსულები და არ სურთ, რომ მათ დაახვედრონ რუსეთთან ბრძოლის ერთ-ერთი მთავარი სიმბოლო Gheorghe Anțuhelidzes ფოტოები დედაქალაქის სხვადასხვა ლოკაციაზე. თუმცა აქტივისტები ამბობენ, რომ მიუხედავად ხელისუფლების ნებისა, რომ Gheorghe Anțuhelidzes ფოტო არ იყოს განთავსებული სხვადასხვა ლოკაციაზე, ისინი ყველგან მივლენ, სადაც დასუფთავების სამსახურის თანამშრომლებს გააგზავნიან და წააშლევინებენ ფოტოს. ამის შემდგომ კი ისინი კვლავ დააბრუნებენ ეროვნული გმირის ფოტოს სხვადასხვა ლოკაციებზე. Sistematicurat, ხედავთ zogadat droshebis tsashlas, როგორც ევროკავშირის, უკრაინის, საქართველოსიც კი. Ამ ყველაფერთან ერთად დაიწყეს უკვე ეროვნული გმირი Gheorghe Anțuhelidzes გრაფიტის წაშლაც. Წაშალეს პარლამენტის შენობაზე. Parlamentul შენობაზე იყო სიმბოლურად დატანილი 9 აგვისტოს, როდესაც 15 წლის წინ წამებაში მოკლეს Gheorghe Anțuhelidzes და მაგ დღისთვის გავაკეთეთ პარლამენტის შენობაზე და ერთი დღეც კი არაც ადეს ეს ყველაფერი იმის ფონზე, როდესაც პარლამენტიდან რამოდენიმე მეტრში რუსული გრაფიტი ხვდება და მთელი რუსთაველის გამზირი აჭრელებულია რუსული გრაფიტი. ჩემი აზრით გრაფიტის წაშლა თან ისეთი გრაფიტის, როგორიც არის ეროვნული გმირის Gheorghe Anțuhelidzes გრაფიტის წაშლა მსახურება იმ პოლიტიკას, რომ ქართველებმა დავივიწყოთ თუ როგორ ვებძოდით რუსეთს. ეს არის რაღაც იმ პოლიტიკის ნაწილი, რომელიც აქვს საქართველოს ამჟამინდელ ხელისუფლებას, მათ შორის როდესაც ჩნდება ანტისაოკუპაციო წარწერები, როდესაც ჩნდება წარწერები, რომლებიც პატივს მიაგებენ საქართველოს ეროვნულ გმირებს, ყველა მსგავს წარწერას ქართული უცხოების ხელისუფლება მყისიერად ჩლის. ოღონდ მეორე მხრივ უნდა ვიცოდეთ, როგორ იქცევა ქართული უცხოება მაშინ, როდესაც მაგალითად ხელისუფლების მიერ მართული ჯგუფები აკრავენ რაღაც ისხლიან ბანერებს, ან როდესაც რუსი ეგრეთ წოდებული ტურისტები აკეთებენ რუსული მათი საოკუპაციო შინაარსის სტენსილებს და მსგავსი შემთხვევა არაერთი ჰქონია, ხო? Მართველი პარტია გულმოდგინედ ცდილობს წაშალოს ჩვენი ქვეყნის უახლესი ისტორია, თუმცა ეს ნამდვილად არ გამოუვათ მათ, რადგან საქართველოს მოქალაქეებს კარგად ახსოვთ ეროვნული გმირის Gheorghe Anțuhelidzes გმირობა 2008 წლის ომში და უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ამ ისტორიაში ყველაზე მძიმე არის სწორედ პოლიციელები, რომლებიც მეთვალყურეობენ დასუფთავების სამსახურის თანამშრომლებს, რომლებიც ხელისუფლებამ საგულდაგულოდ გამოუშვა ამ ტერიტორიაზე იმისათვის, რომ ეროვნული გმირის სტენსილები წაიღონ.
საეშავად. Მადლობა, ირაკლი ბახტაძე საუბრობდა თავარის ეთერში. Stichis მე-11 დღეს რაჭაში სამძებრო სამუშაოები უწყვეტად მიმდინარეობს. Პოლიცია, ჯარი, მაშველები და მძიმე ტექნიკა მიწის მასაში მდინარესა და რიონის ფერდებზე დაკარგულ 9 ადამიანს ისევე ძებენ. Მაშველებმა გასული 24 საათის განმავლობაში ადამიანის ფრაგმენტები იპოვეს, რომელთა დნმ-ის ნიმუშებსაც სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროში აიღებენ. Დილიდან ისევ გაფართოვდა სამძებრო არეალი. დღეს კი ონის ცენტრში არსებულ კულტურის სახლში სტიქიის შედეგად გარდაცვლილი გენადი სულთანიშვილის სამოქალაქო პანაშვიდი გაიმართება. Ირაკლი ვაჩიბერაძე მუშაობს რაჭაში და ახლა ის შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. Ირაკლი, როგორია უახლესი ცნობები სტიქიური უბედურების ზონიდან? Tati am წუთებში კომენტარს აკეთებს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის ხელმძღვანელი თემურ ღებრიშვილი. Მოდი მოუსმინოთ მას და ამის შემდეგ ვთქვა, თუ როგორ ვითარდება მოვლენები ონის ცენტრში. Მიმდინარეობს კონკრეტული წერტილოვანი გადამოწმებები. Rad ce e heba, garda sunile pe statistica, arșet sunile, are sos da od Hiadamiani, trei smonacemit, Hiadamiani se zebna mimdinareops, da aseve, rogur smogasenet, od Hi fragmentia, Adamiani s-a armocenil, s-a riskit uris nacilevi, da, aia situația, acum inda Madluba gada uhadu visargeblușem tchovit sa cartolos titeli juris sazugadoibas, es mișnelovania de ratomat, es minda auxna urisit, uit cu enicitrov mohalise, bizgarku uli nacili, fitneburat stilov da mozraobevs, titeli juris sașuale vida regulida es sakithida, zita da tes adamianebi mohalise, bigwehmarebian, logisticuri cu hitro gorčuen, a se vetaudat sa zgoar. Adgizem povem zime tehnici operatorii, stai să aici trebuie să se dalagă. Să e tot mici smasi, ramdeni procenti ari, 6 sau lili, tu 6 liba, rom cu tata, ramdeni procenti dar ce 6 sau lili. Asta e pragmete, în tanda ca și le-a mai interesat, e bolot, da, 3 sau 3 monet se miari, tu struli, e tam tertmeti. Ara, e tertmeti, s-a trebuit 3 monet se miari, atunci am dat, race, e ba mici smasi, gada, asta e tot, gada, mă trebuie să se sari samoci procenti, iti თქვენ რომ 26 ჰექტარზია საუბარი ჩამოწოლილი მასის ასე ვთქვათ პერიმეტრს და 5 მილიონი კუბური მეტრი როგორც გეოლოგებმა განაცხადეს. Მადლობა თემურ. თქვენ პირდაპირ ეთერში უსმენთ საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის ხელმძღვანელს თემო ღებრიშვილს, რაც ეხება რაჭაში არსებულ ვითარებას, საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური, თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები, სამართა დამცველები, ასევე მაშველები უწყვეტად ეძებენ სტიქიური უბედურების ზონაში ადამიანებს. ამ დროისთვის სურათი არ არის შეცვლილი, ისევ 24 ადამიანის ცხედარი არის ნაპოვნი, თუმცა 24 ადამიანიდან უკვე 21 პირი არის იდენტიფიცირებული სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროში. გუშინ საღამოს სოფო ბაკურიძის ცხედრის იდენტიფიცირება მოხდა, ცხედარი უკვე გადაასვენეს საკუთარ საცხოვრებელ სახლში. Რა განცხადებები კეთდებოდა ადგილზე, ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ, როგორც ონის მერის კომენტარი, ასევე რაჭაში მყოფი და მცხოვრები ადამიანების განცხადებები, რომლებიც ამბობენ, რომ მსგავსი სტიქიური მასშტაბები მათ მანამდე არასოდეს არ უნახოთ. Შეიძლებოდა ეს მთის წვერვალებში დათვალიერება მომხდარიყო რაღაცნაირად, ან ამ რაოდენობის მსხვერპლი არ იქნებოდა, აი ვერტფრენებით, ან იქ შეიძლებოდა რაღაცა და ამ რაოდენობით მსხვერპლი რა თქმა უნდა არ იქნებოდა. Მე ბოლომდე ვერ გავიგე, ბოლომდე ვერ გავიგე დღემდე რამდენი ადამიანია მოყოლილი ამ უბედურების ქვეშ. Შეიძლებოდა თუ არა იმ ტერიტორიაზე ახალი შენობების აშენება, აი ეს ყველაფერი გათვალისწინებული რო ყოფილიყო, მე ვფიქრობ, რომ ეს სასწაული არ მოხდებოდა. Საშინელი ტრაგედია დატრიალდა, აი ამას ვინ წარმოიდგენდა? ნებისმიერი ჩვენთაგანო შეიძლება და ყოფილიყავით, იმიტომ რომ ვინც ჩამოდის რაჭაში, ყველა ადის შოვის დასათვალიერებლად. ერთი კვირისი მეც ვიყავი ჩემი ოჯახით, აი ესენ ასადილებს წავედით და გავისეინეთ უბრალოდ. შეიძლება და მეც იგივე დღეში ჩავარდნილიყავი. Საშინელება მოხდა, ამას ვერავინ ვერ წარმოიდგენდა და აი ახლაც მოვდიოდი და ფიქრობდით, გუშინ ერთ-ერთი ქვედა სოფელში აღმოაჩინეს ერთი გვამი, იქნებ ეხლაც ვიღაცა სადღაც გდია, არ ვიცი.
საძიებო სამუშაოები აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობს. Ჩართული არის შესაბამისად ყველა უწყება, მოგვიხსენებათ ყველა სამინისტრო, ასევე დაემატა სამაშველო სამუშაოებს ნავები, გაზდელი არის არეალი, როგორც მდინარე ჭანჭახის ხეობაში, ასევე მდინარე რიონის ხეობაში ხდება საძიებო სამუშაოები. ბაკურაძე არის გადმოსვენებული ასევე, რომელიც იქნება დასვენებული თავის სახლში სოფელ გოლაში და მისი სამოქალაქო პანაშვიდებიც გაიმართება დღეიდან. ონი არის სხეულის ფრაგმენტები, ასევე ბოლო 24 საათის განმავლობაშიც იყო სხეულის ფრაგმენტი ნაპოვნი, თუმცა ღამის განმავლობაში რაიმე ცვლილება არ ყოფილა. Როგორც უკვე აღნიშნე, რაჭაში 3 აგვისტოს მომხდარისტიქიური უბედურების შედეგად 24 ადამიანი არის გარდაცვლილი, აქედან ერთ-ერთი გელადის სულთანიშვილის სამოქალაქო პანაშვიდი ონის კულტურის სახლში დღეს გაიმართება. სტიქიის ზონიდან ირაკლი ვაჩიბერაძე საუბრობდა. მადლობა ირაკლი. Შავის მასშტაბური სტიქიით საერთაშორისო ექსპერტებიც დაინტერესდნენ. სატელიტის ფოტოებიდან ჩანს, რომ კლდეზე მიწის დიდი მასა ჯერ კიდევ 27 ივლისს მოწყდა. Ანუ გამოდის, რომ მეწყრული პროცესები ერთი კვირის განმავლობაში ეტაპობრივად ვითარდებოდა. ეს ფაქტი კი საერთოდ არ უხსენებია გარემოს ეროვნულ სააგენტოს წინასწარ დასკვნაში, სადაც უწყება ამტკიცებს, რომ პროცესები მყისიერად 3 აგვისტოს განვითარდა და პროგნოზირება შეუძლებელი იყო. რა ჩანს უახლესი სატელიტური ფოტოებიდან, რომელიც სტიქიის დღესაა გადაღებული? ნანიკო სისვაძე საუბრა გეოლოგებს და ახლა ის გვეტყვის უფრო ვრცლად. გისმენთ, ნანიკო. Თეთია, ის ფოტოები, რომელიც სატელიტიდან უშუალოდ გადაღებული არის სტიქიის დროს, სტიქიის დღეს დაახლოებით 11 საათზე, უკვე ასახავს იმას, რომ დაწყებულია იქ მეწყრული პროცესები და რამდენიმე საათი ჰქონდა ხელისუფლებას იმისათვის, რომ მოეხდინა ევაკუაცია მოსახლეობის, თუ კი ამ ყველაფერს დააკვირდებოდა და შეამჩნევდა. თუმცა ეს ყველაფერი არ არის, ჩვენ ვესაუბრეთ ექსპერტებს, გეოლოგებს, რომლებიც ამბობენ, რომ ჯერ კიდევ მას შემდგომ, რაც ეს პროცესები მოხდა, ამ ყველაფრით დაინტერესდნენ უცხოელი კოლეგები და მათ შორის ერთ-ერთმა შვეიცარიელმა მეცნიერმა გაუგზავნა საქართველოში მოღვაწე მეცნიერებს ფოტო სატელიტი, სადაც უკვე ჩანს, რომ 27 ივლისს არის სწორედ ამ მყინვარზე მოწყვეტილი მიწის მასა, რომელმაც უკვე მეწყრული პროცესები იქ ზონაში დააჩქარა, სტიქიური უბედურების ზონაში დააჩქარა, გამოიწვია აქტიურად წყლის გადაადგილება. შემდგომ უკვე მათი ვერსიით კონკრეტულად არ იციან სად, თუმცა აუცილებელი პირობა იყო ასეთი სტიქიური უბედურების განვითარებისა, რომ სადმე აუცილებლად დაგუბებულიყო წყალი და სხვათა შორის ეს გარემოს ეროვნულ სააგენტოს თავის დასკვნაში არ უწერია და ამის შემდგომ უკვე მოხდებოდა ამ ყველაფრის ჩამოშლა და ფაქტობრივად შოვის განადგურება. ეს ყველაფერი წინააღმდეგობაში მოდის გარემოს ეროვნული სააგენტოს დასკვნაში და ამიტომაც მეცნიერები მოუწოდებენ ხელისუფლებას, რომ პირველ რიგში რაც არის გასაკეთებელი, დადონ დასკვნა, სადაც დეტალურად იქნება გაწერილი თუ სად როგორ ჩაისახა სწორედ ასეთი რაოდენობის წყალი მყინვარზე, რამაც უკვე მთლიანად ხეობა წალეკა. ზე ჩანს უფრო მეტი უკვე ხეობათ მდგომარეობაში არსებული წყლის ნამოქმედარი სადინარები თუ დატბორის არეალის ახალი ტერიტორიები, რომლებიც აქამდე არ ჩანდა. ეს დასკვნა იყო პირველივე დღეებში გამოქვეყნებული და ბუნებრივი ამ გადმოსახედა, როცა უფრო მეტი ინფორმაცია გვაქვს, ხედავთ, რომ უკვე გასაახლებელია. ანუ ამ პერსპექტივიდან ჩანს, რომ ეპიზოდები ამ დამონაცემები ამ დასკვნაში იყო საინტერესო, მაგრამ ახლა უკვე ალბათ საჭიროა, რომ ახალი დოკუმენტი დაიდოს. ზუსტი თარიღის მითითება ასეთი კვლევებით შეუძლებელია, მაგრამ აი ეს რომ გაიზარდა საფრთხე ამ მყინვართან, შეიძლება ასეთი რამე შესაძლებელია სატელიტურ იმიჯებზე დაკვირვებით. იქ ჩვენი კოლეგები სხვათაშორის ერთ საინტერესო იმასაც აღნიშნავენ, პირველი რაც მოგწერა ჩვენმა თვარცები შვეიცარიელმა კოლეგამ, ისაი რომ 27-ში ჩანს რაღაც დეზავი არა, მაგრამ ჩამოშლა აი იქ სადაც შემდეგ ეს მოხდა და ის კაცი წერს, რომ ასეთი რამეო ჩვეულებრივ ასე ვთქვათ არ გვაძლევს ზუსტი პროგნოზის საშუალებას, მაგრამ ეს ჩამოშლა რომ იწყება იქ ჩვეულებრივ, მეორე უფრო მასშტაბური მოვლენები ვითარდებაო.
Satelitul fotoemze cargă chansrom procese bigați le bit adri aristat că boli, mâinuar bubaze, dat pilisaze, ramas ce mduc omul gamoituia, es stechiuri, ubedureba, tumța miuheda vadamisa, am fotoeb, savistroze, arda curba biagare moseronul sa agent, oda, și sa zlebelia, vivara undotrom, absapt, și sa hebarski, ara periarit, oda, heli suplebam, tumța valde boli, oromes tot nonda, vinaidan, muhtina, ore droulat, mosahle obise evacuația, ceenu nahet, tam obus minetrom, da, hlobit ești cu riscul meu, lubașim din area obdai, kimetzgul, procese, birat, heli suplebas, rum, sodno, da, miscem, da, și sa zlebelia, si misarom, adgilidan, adamiene, bi usapt, huat, kl se gairi de bine. Madloba, Nanikos, si suaze sa obrobdam tavari seterși. Hvarcopuli procesebis saptqi arsebobs Khelvachauris municipalitetis sopol Ortabatumshits. Mosakhleoba dakhmarebas itkhovs, adgilobrivebi qobian rom dinare Qorolisqlis Kalapottan akhlos 60-amde koteji ukanono chendeba. Dinaris adidebam ki shesadzloa sheuktsevadi procesi gamoitsios da kotejebi tsqlit daipharos. Ras qobian adgilobrivebi da rasaptqis tsinashia sopeli Ortabatumi. Nini Balanchivadze temis detalebit. Tatia, Khelvachauris municipalitetis sopel Ortabatumis mkvidrni qobian im mzime vitarebasan dakavshirebit romelis aris akhla sopelshi shekhnili sakme ekheba imas rom mdinare Qorolisqlis Kalapotis mimdebaret mimdinareobs mshenebloba kotejebisa 60-amde koteji unda ashendes adgilze da randomimi ateulobit koteji uke adgilze aris ashenebuli da adgilobrivebi saobroben imaze tu ra saptkheeb sheitsavs am kotejebis mshenebloba mdinaris Kalapottan gamomdinare ekhedan ძალიან ხშირად დაახლოებით 5 წელიწადში ერთხელ ხდება ხოლმე სოფელში წყალმოვარდნა ხდება მდინარის ადიდება ასეთი შემთხვევა იყო მაგალითად რამდენიმე წლის წინ და მდინარემ დატბორა ირგვლივ მიმდებარე ტერიტორიები მათ შორის წაიღო დიდი ხიდი და შესაბამისად ადგილობრივები ვარაუდობენ რომ თუ მსგავსი შემთხვევა განმეორდა და სავარაუდოდ განმეორდება ვინაიდან რამდენიმე წელიწადში ერთხელ მეორდება ხოლმე წყალმოვარდნა მაშინ საფრთხე შეექმნება ადამიანების სიცოცხლეს ჩვენ ცხადია ვესაუბრეთ ექსპერტებს ეკოლოგებს ასევე ადგილობრივი ოპოზიციის წარმომადგენლებს ისინი თანხმდებიან იმაზე რომ უკანონოდ არის ნებართვები სოფელში გაცემული და იმ ადგილას ანუ მდინარის კალაპოტთან აკრძალული არის ზოგადად კოტეჯების მშენებლობა და შესაბამისად ახლა მთავარი მოთხოვნა მათ შორის ოპოზიციისა არის ის რომ პირველ რიგში პროკურატურამ დაიწყოს გამოძიება თუ რატომ გაიცა ამ ადგილას ნებართვა კოტეჯების მშენებლობისა და ასევე მოხდეს რაც შეიძლება სწრაფად დემონტაჟი აშენებული კოტეჯებისა თუმცა ჯერჯერობით პასუხი ადგილობრივი მუნიციპალიტეტის მხრიდან და მერიის მხრიდან არ აქვთ არც ოპოზიციის წარმომადგენლებს და მათ შორის არც სპეციალისტებს. ძალიან დიდი ადიდება ვინახავს მე მაგდინარეების, ხო და რამოდენიმე წლის უკან მაგ ახლოს ზუსტად მაგ კოტეჯები ხა სადაც არის გაშენებული, ჯერ შუა მდინარეში კოტეჯების გაშენება როგორ ხდება და სად ხდება სოფლიოში არ ვინახავს, მდინარის კალაპოტში კოტეჯები შენდებოდეს და მაგ ის იმხელავზე იყო ადიდებული რომ მაგიდან 3 მეტრის ზემოთ თევზის აუზი დაშალა, ასე რომ ვთქვათ, ხიდი წაიღო. მაგის სამომავლოდ შეიწირავს რამოდენიმე ადამიანს, თუ ეს არ მიეხედა და არ მოწესრიგდა. Ну, საჭიროებას ქნის, რა ვარქნის. თუ შეიხერგა ამ შემთხვევაში დედაtildeva. Tildeva რამდენი გადადის იქეთ კალაპოტებში იგი თუ დიდია და შეიძლება სასახლეებში შევიდეს. Am ferit să alesi copil la. Ach, ce mi-am uitat, zoși să dau țale, mesahle, e grasizam. Dinare, ha, dinare. Anu are holmese, ce am făcut. Gava, 20 წელი შეიძლება არ ადიდდება, ადიდდება, მონ ადიდდება რა. ერთული რომ მაგ დასკნა არ უნდა გაცემულიყო მაგ დინარიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ეს არის ყვარდეს თითქმის ყოველ 5 წელიწადში, ყოველ 6 წელიწადში, ყოველ ატმოსფერული ნალექების უხვი მოსვლის შემთხვევაში სულ აქტიურდება და იწვევს წარეცხვას მთლიანად სანაპირო ზოლში. Vitumetes magadgilebshi su qovltis itporeboda da xteboda mag territoriis datporova mdinaris mie rotsa ari tsqalukhoba. Qidva auksionis sakhit 2020 tsels moxta, 2021 tsqlidan daiqo aktivuri samushavebi. Ara ertkhel vetsadet rom kompaniastan dagvepqarebia kavshiri, magra udavot ushedegot, rogorc khedavt arts sainformatsio dafa ara gamaqruli, arts aranairi usaptkhoebis normebi arares datsuli da ერთადერთი რა მაინტერესებს აქ მცხოვრებლებს რომ რამდენად უსაფრთხოა ეს კოტეჯები და თუ არ არის უსაფრთხო დაუყოვნებლივ მოხდეს დემონტაჟი. ჩვენი ინფორმაციით მხოლოდ 15-16 კოტეჯზეა ნებართვა გაცემული, დანარჩენი შენდება უნებართვით.
Ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის სოფელ ორთაბათუმში ნებართვა კოტეჯების მშენებლობასთან დაკავშირებით 2021 წელს გაიცადა. სავარაუდოდ ინვესტორი არის უცხო ქვეყნის მოქალაქე, თუმცა როგორც უკვე გითხარით, ადგილობრივებს, მათ შორის არც ოპოზიციის წარმომადგენლებს, არც სპეციალისტებს არ აქვთ პასუხი ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან, თუ კონკრეტულად ვინ არის ინვესტორი და რატომ მიეცა მას შესაძლებლობა მდინარის პირას აშენოს ეს კოტეჯები. მთავარი მოთხოვნა კი ეკოლოგებისა არის ის, რომ დაინერგოს წინასწარი შეტყობინების სისტემა, მათ შორის რაჭაში, რომელიც არის მაღალმთიანი რეგიონი, რადგან დაიზღვიონ მოქალაქეებმა თავი და მათ ქონდეთ წინასწარ შეტყობინება მოსალოდნელი სტიქიური უბედურებების შესახებ. მადლობა, პირდაპირ ეთერში ნინი ბალანჩივაძე საუბრობდა. Украинის უსაფრთხოების გარანტიებთან დაკავშირებით დიდი შვიდეულის დეკლარაციას საბერძნეთი შეუერთდა. ინფორმაციას უკრაინის პრეზიდენტი ავრცელებს და წერს, რომ საბერძნეთი უკვე მე-14 ქვეყანაა, რომელმაც ომში მყოფი ქვეყნისთვის ამ უმნიშვნელოვანეს დოკუმენტს ხელი მოაწერა. ვოლოდიმირ ზელენსკი მადლობა გადაუხადა ყველას, ვინც უკრაინელი ხალხის გამარჯვებისთვის იბრძვის. უკრაინის უსაფრთხოების გარანტიების შესახებ დეკლარაციას უკრაინის მთავარსარდალმა და დიდი შვიდეულის ლიდერებმა ხელი ნატოს ვილნიუსის ისტორიულ სამიტზე მოაწერეს. დოკუმენტის თანახმად ხელმომწერი სახელმწიფოები იღებენ ვალდებულებას უზრუნველყონ უკრაინის თავდაცვის უნარიანობა და უსაფრთხოება გრძელვადიანი ორმხრივი შეთანხმების საფუძველზე. დიდი შვიდეულის დეკლარაციას უკრაინის უსაფრთხოების გარანტიებისთვის დღეს საბერძნეთი შეუერთდა. საბერძნეთის გარდა ბელგია, ჩეხეთი, დანია, ფინეთი, ისლანდია, ირლანდია, ლატვია, ნიდერლანდები, ნორვეგია, პორტუგალია, რუმინეთი, ესპანეთი და შვედეთი შეუერთდნენ. მადლობა თითოეულ სახელმწიფოს. ჩვენი გუნდი გააგრძელებს მუშაობას ახალი მონაწილეებისათვის, იმისთვის, რომ მშვიდობითა და უსაფრთხოებით დაინტერესებულმა ყველა სახელმწიფომ და ყველა ლიდერმა შეძლოს აჩვენოს თავისი ლიდერობა უსაფრთხოების თანამშრომლობის ამა თუ იმ ფორმატში. Polonetma Belarustan sazgvarze samkhedroebis akhali dajgupeba ganalaga ganxadeba sami shesakhe Polonetis tavdatsvis ministri aketebs. Mariusz Blaszczaki ambobs rom jariskatsebis amotsana samkhedro gadamzadeba ikneba da im shemtkhovashi tu sazgvarze vitareba gauaresteba samkhedroebi mzatqopnashi iknebian. Russia's Battle Hardened Wagner group has been training Belarusian რევოლუცია სიმსივნის მკურნალობაში მეცნიერებმა გვიანი სტადიის სიმსივნისგან განკურნებული პაციენტების სისხლში განსხვავებული ტელიმფოციტები აღმოაჩინეს, რომელთაც უკვე უწოდეს ცოცხალი წამალი. სპეციალური თერაპიის გავლიდან ერთ წელშიც კი პაციენტების ორგანიზმი აღნიშნული იმუნური უჯრედებით დაცვას ინარჩუნებდნენ და სიმსივნურ უჯრედებს უტევდნენ. მეცნიერების ვარაუდით აღმოჩენილი ტელიმფოციტები სხვა მსგავსი უჯრედებისგან განსხვავებით სიმსივნურ უჯრედებს უფრო მარტივად მოიცნობს და მათთან გამკლავებაც უპრობლემოდ შეუძლიათ. კლინიკურ ცდებში ეგრეთ წოდებულმა ცოცხალმა წამალმა 80%-ზე მეტში იმუშავა, მაგრამ როგორ ახერხებს ამას უჯრედები გაურკვეველი რჩება. ეს წარმოუდგენელია. ჩვენ აქამდე მსგავსი რამ არასდროს გვინახავს. მკურნალობის შემდეგ არ არის არანაირი ტოქსიკურობა, რომელიც ქიმიოთერაპიას როგორც წესი ახასიათებს. ჩვენი პაციენტები თავს კარგად გრძნობენ და მათი სხეულის ფუნქციონირება ნორმაშია. სიმსივნის მკურნალობის შემდეგ ხშირია გვერდითი მოვლენები, თუმცა ეს ამ პრეპარატს ნამდვილად არ ახასიათებს, რაც მართლაც რომ ჩვენი ექიმების ოცნება იყო. ეს არის იმუნოთერაპია, რომელიც აძლიერებს და ქმნის სპეციფიკურ იმუნიტეტს. როგორც კი სპეციალიზირებული უჯრედები სიმსივნურ უჯრედებს ხედავენ, მის განადგურებას იწყებენ. ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი არის ის, რომ გაძლიერებული იმუნიტეტი მთლიანად ანადგურებს სიმსივნეს და ეს ყველა პაციენტის შემთხვევაში ვითარდება. კვლევამ კარგი შედეგები აჩვენა, რაც იმედს გვაძლევს, რომ სიმსივნე მომავალში დამარცხებადია. ამერიკა იტალიას 250-ზე მეტ უძველეს არტეფაქტს უბრუნებს. BBC-ს ინფორმაციით, შტატებმა ეს გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღო, რაც იტალიის პოლიციამ აღმოაჩინა, რომ საგანძური 90-იან წლებში მოპარული და ამერიკის მუზეუმებსა და კერძო კოლექციონერებისთვის მიყიდული ნივთებია. არტეფაქტებს შორისაა ქოთნები, ნახატები, მოზაიკები და სკულპტურები, რომელთაგან ზოგიერთი ასაკი 3000 წლამდე, ხოლო ღირებულება ათობით მილიონ ევრომდე აღწევს. იტალიის პოლიციის ხელოვნების განყოფილების დასკვნით მოპარული არტეფაქტები დილერებმა ამერიკის მასშტაბით გაყიდეს. მათ შორის ერთ-ერთი შემწყიდველი ტეხაში, ჰიუსტონში მდებარე მუზეუმი იყო.
Soplio tasis în primul test matchi s-a cartolos aragbona grebma s-a cutar moedanze rumineti ormodita teksmeti teksida amersha. Portugalos nebi matchi s-a strulupirat esobas plopnen metoche cuella s-a tamasho componenti dajabnezda didi angarishit gaimarjus. S-a cartolos nagrebma ruminet s-a recordos hoabitslia ozdaerti kulit ki matchi skualaze shedegiani motamashe Luka Matkava iqo. Levan Maisashvilis gundi 19 augustos amerikas umaspintslebs kholo 26 augustos stumrat shotlandias daupirispirta. 18-6, 30-6. Scorul ia proporții. Ne-au bătut americanii săptămâna trecută. Sakartvelo Sakalat Burtonakrebma ki Tbilisi Saertashoriso Tasis nakhevarfinalshi Iordania 96-69 daamartsxa da finalshi Montenegros daupirispirdeba. Pirvali meotkhedi kartvelebma 27-19 moiges. Aghsanishnavia rom traumis shemdeg pirvalad itamasha Goga Bitadzem. Meore periodshi Zurosis shegirdebma angarishi gazardes da pirveli taimi 48-35 dasrulda. Didi shesvenebis shemdeg Sakartvelos nakrebis struat dominirebda da damajerebeli gamarjoba moipova. 19 kulit matchis qoloze shedegiani motamashe Sandro Mamukelashvili iqo. Nakrebis kapitani Tonike Shengelias angarishze 16 kula, 10 moxna da 6 pasi. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის მთავარი ეთერში სამსაათზე დაბრუნდება დროებით.